გამარჯობა მეგობრებო, დღეს ჩვენ გადავიღებთ ესე Roblox და დღეს გადავიღებთ Raft Tycoon-ს, მოკლედ და უნდა ავაშენოთ რაღაცა წყალზე სახლი, მოკლედ რა. გადავიღებთ ეგეთი ვიდეოები, ძალიან გიყვართ ხოლმე და მაგიტომაც ვიღებ ხოლმე, აქედან რაც მინდა ისე მოწყალბოთ. რა ჩამოვარდეს. აი ესენი ფრე იყო და აქედან ფული გროვდება და აქედან ავიღე. ეხლა იმას დავდგავ, აი იმას დავდგავ. და ეს უნდა ავაშენოთ მოკლედ და აქედან რაც უფრო ბევრი დროკერი და ისინია, უფრო ბევრი და მალე გროვდება. ტაიქუნები ძალიან გიყვართ ხოლმე და მაგის ამბები. კაი, ეხლა ამას დავდგავ ჩვენ დროპერს. 500 უნდა შემდეგ დროპერს. ელექტროპერი დავდგით. მე თუ ხელთავიდან შემოვალ არ გეკრება მოკლედ ესენი ისევე აშენებული გაქვს. და გემებიც ყიდება, ესენიც ყიდება რაღაცეები და უფასო გემიც არის და რიებული რა ვიცი პროსტა და აპროტე, მაგრამ ცუდი მინუსი ისა აქვს, რომ არ იმაშება. გამოსული თუ ხარ არ გროვდება. თამაშიდან გამოსული უნდა იყო, თორე არ დაგროვდება. თამაში გროვდება მარტო. კაი, ახლა ვკრიფოთ ესენი. რა, ავიღოთ. ამაკაუნტი რობუქსებიან, მაგრამ ეს არის, რომ იმას ქნავ, ვიყიდი ჩქარეული უფრო. მაგრამ არ მაქვს ამ აკაუნტზე რობუქსი. ესე. ეს არის უფრო მაღლა ხტები, ვიყიდი, აი ჯამპაზერია. ხო, მოკლედ ეხლა ავიღოთ ეს. ფრეც არის ზოგი, რომ ყველა არ არის ფრე. დამწყების ისინია მარტო უფასოები, თორე ყველაფერი ფრე. აი დედა, მას უკვე 12,000 უნდა. მეგობრებო, თქვენამდე არ დაგავიწყდათ არხის გამოწერა და ვიდეოს დალაიქება. ახალ წლამდე ვეჭველი უნდა გავწუროთ 400 გამომწერი. ახალ წლამდე ვეჭველი ვწურავთ 400 გამომწერს. 400. აგ ეს პაუნი. ეს უფასოა. და ესე ვივლით იმით. პროსტა. ანუ ეს არაფერი არ არის. პროსტა მონიშნა და ესე ივლით წლებზე და თან დაგროვდება. და გემების ყიდვა შეიძლება 25 მილიონი დღის, 100,000 დღის, 50,000 დღის ეს გემები. ვახ, ჩემი შემთხვევით დავედი. რომელი დავასპავნებ? ანდაც ეხავე დავასპავნებ ხელთავიდან. სპაუნ. შენი კიდე ავედი. ახლა გავაჩეროთ გემი. და ეხლა ავიღოთ ობა 12,000 მალე გაიწურება. აუ 2500 ღირს 12,000. 2500 ღირს 12 არა ის 8 კიდე. ერთი კაი ეს. ეს ვაფშე 11,000 ღირს უკვე. მოდი, ავიღოთ. ვიყიდოთ ეგ დროპერი, რომ უფრო მალე დაგროვდეს ფული. მეხუთე დროპერი, ფული რომ უფრო მალე დაგროვდეს, მაგიტომ უნდა ვიყიდოთ. რაინბოუ დროპერო 139 ეს ალბათ ტამში იმდენს დამიგროვებს. ესეც დავდგათ. აი ხა ამ ვიდეოს თუ დაალაიქებთ, აქტიური იქნება, კიდე გამოვუშვებ ეს ამის გაგრძელებას. ეხა ამ ვიდეოშივე ვერ ავაშენებ მთლიანად. მაგრამ გაგრძელებას დავდებ თუ აქტივი ექნება ამ ვიდეოს. აი ხა გავაგზავნოთ ამეების გადაყენება. დაყენება და გავაგრძელოთ. 50 დამჭა. 50-ად ჩემი ფეხები მოვივა. კი გონი ყველაფერი დავაყენე უკვე, ყველა დროპერი. რა ცუდია რო არ გროვდება იმაზე. გამოსული თუ ხარ. რავი, არ მიგროვდებოდა მე რომ ვთამაშობდი და. და აქ რო დაგროვდეს, კაი. ესეც ასე დავაყენეთ, ეხა მივიდეთ, კიდე ავკრიფოთ ფული, რამდენი დავიგროვდა. რა კიდე არის დასაყენებელი? კიდე არის. და კიდე არის. რა ამბავია? ესეც დავაყენოთ. 21,000 უნდა ამ დროპერს, მეშვიდე დროპერს. 17,000 მაქვს. შევიდი წყალში. Open. რა. დავაყენოთ ესეც. აქეთ გამაფართოვე. აი ეხა აიტი და ეხა ძალიან ძვირები უნდა ალბათ ბევრიც გროვდება წესით და რიგით. აიტი დავკირა მე 50,000 ავიღე ეხა დაველოდი ავაპროვე და ყველაზე ძვირიანი დავდგათ ჯერ მერვე დროპერი. ახლა მეტი აღარ მოდის დროპერი. 40,000-იანი დავდგათ და 39000-იანი. კიდე ავიღოთ. დაველოდოთ კიდე. ავიღოთ 60,000. მომდის რამე, აქ არაფერი არ მომდის ჯერ 65,000 მინდა. აი ხა დავდგათ ეს. ერთი და კი ახლა 151,000 უნდა ეხა. მანამდე აქ ერა მივაყენოთ რაღაცეები. მივაყენოთ აქ ერა, მოიცა ხმას დაუწევ ცოტას, თორე მანდაც აქედან დაუწევ ხმას. ახლა ესე იყოს. მოდი აქ ერა მივადგათ ესენი. კაი სახლი გამოდის, ბაზა თუ რაც ქვია. 102,000. მივადგათ, არ არის პრობლემა, ყველაფერი. ყველაფერი დავუყენოთ. ესე დავაყენოთ. აი ესე. ეს აღარ მომდის, მაგრამ ეს მომდის. მეორე სართულიც აქვს ამას, ხო? ისე. 100,000 კიდე ავიღე და ეხა 155,000 უნდა ავაგროვო, რომ მეცხრე დროპერიც დავდგათ, კი არა 151,000 რომ მეცხრე დროპერიც დავდგათ და მით უფრო მალე ავიღოთ ფული, მოდით აქ მივიდეთ ეხლა და ესე შემიძლია ხო. ვაწყებ. ზო ესე დავაყენეთ. ეხა აიდე და კიდე მე-9 დროპერი, მე-10 დროპერი, მე-11 დროპერი და ძალიან ბევრი დროპერია და მე თუ რომ მალე ავაგროვეთ ფულს. ნუ ყურე, ერთ წამში 57,000 იყო უკვე აგროვებული. 57,000. ეხა ჭირდება რამდენი, აბა ვნახოთ. 208,000 მინდა ეხა. და დავაყდეთ აი იმას. კაი, ეხა 255,000. შემიძლია ესე დავაყენოთ მექნება, მაგრამ თუ ამდენი მექნება, ამას ეგრევე დავაყენებ. კაი, ეს დროპერს დავუდგით ეხა. აიდე და რა მალე აგრო 86,000. 255 ვნახო. ვოლტ დროპერო რობუქსის. ეს რო დავაყენო, ალბათ გაფრინდება იმდეს მომიმატებს. კი, აწერია თავზე რამდენს გაძლევენ დროპერები. აა ეს მეათე დროპერიც დავდგით. კიდე არის ესა, კიდე ეს არის. რამდენი დროპერი? გოლდ დროპერი 15 რობუქსი რომ მქონდეს ვიყიდით. ამ აკაუნტზე არა მაქვს, თორე იმაზე მაქვს ჩემ ნომერზე. აქაც მქონა, მაგრამ დავხარჯე. და იქაც დავადონატე ჩემ ნამდვილ აკაუნტზე და გამოწერესაც დავუდონატე ზოგს. და თქვენ თუ გინდათ დაგიდონატოთ, აუცილებლად გამოიწერეთ არხი. იმიტომ რომ გამოწერებს დავუდონატეთ ეხლა. ეხლა კი არ და ხო რობუქსები. ერთ ვიღაცას ვაფშე 100 დავუდონატე. ერთ ვიღაც გამოწერს. ჰა. მოდი ეხლა ესენი დავაყენოთ 156,000 მაქვს. 156 უკვე. ესენი მოვხოდოთ. 1000 ეს მოიხოდა ეს ოთახი უკვე. ეს ოთახი მოგვეხუდა. 8000 ესეც მოიხოდა და ესეც მოგვეხუდა. ესე ეს აღარ მოგდის. კაი, ხვდავთ ნელ-ნელა რა ბაზას. მოდი ახლა ეს დროპერი დავაყენოთ აკირა. აიდეთ ეხა 530,000 უნდა. რა იყო რა ამბავია. მესქიც ხან შუ ეს არის აღარ ყენდება მეტი თქო და მე იმდენი დაყენდა. დედა მო. კაი, წამე ხა ისევ ისინი დავაყენოთ. დავაი გადავაროთ 45,000-იანი ეგრევე კიბე, 35,000-იანი ეგრევე 16,000-იანი. ისინი ვაროთ 33,000. 17,000 ესე და აი ესე. ეს დარჩა. მერე იმასაც დავაყენებ, ხო? ჩასასვლელიც არის. ეხა დავაკვირდი არ. ეხა დავაკვირდი აქ არ ჩასასვლელი. წყალში ჩავდივარ ეგრევე. აბა როგორ უნდა მოვიდეს სხვანაირად. დავაი ხა მალე 500,000 ავაგროვ და იმას დავაყენებ. დავაი ხა ესეც დავაყენოთ და დროპერები მგონი მორჩა ყველა თუ არა არ ვიცი. მგონი კი ხო, ასკარად მორჩა ესე რობუქსიანებია. დროპერები მორჩა, ხა გადავედით ბაზის აშენებაზე. დროპერები პირველად დავაყენე, იმიტომ დავაყენე, რომ უფრო ბევრი ფულს ვიღებდი, მაგრამ ხო. და ეხლა ამებს ავიღებ და დავაყენოთ ესენიც. ეს არის გადახურვა გონი? არა, ეს არ ყოფილა. ეგრევე ზევით რო ვაშენებ. დაბლა კი არა მიშერები. აქ ეს იქნება ოჭველი გადახურვა. წამოვიღოთ ეხა ფული და ნახოთ. ზო ეხა ამას დავაწვე და კი გადახურვაა. კაი, ეხა ესენი მერე გავაგზავნოთ, ჯერ დაბლა გავაკეთოთ. ყველაფერი. ახ, ეს იგი რა. და 5000-იანი. ესეც მოვრჩი ეს ოთახს, ეხა აქეთ რამე, მოდი ეს დავაყენოთ რა არის. პოლი დაყენდა? ხო. მოდი ესა და ეს. აი ავიდეთ ეხა. ფული ავიღოთ. შო ავიღეთ 75000 ავიღეთ. ვა, ხო ვერ დავინახე. იადა ვერ ვხედავდი. ეხა ესენი გავაკეთოთ. ღუმელი. აღარ გავიყინები ზამთარში, ხო? უი, უკვე ზამთარია რაღაც ზამთარში. შო ესეც ესე, აი დედა უკვე ნახე რა 11000 ჩამოვედი 75000-დან უკვე იმდენები მინდა. ეს ქვიშა? რამ წყალი უნდა იყოს აქ წესთან რიგით. არ ვიცი. მოკლედ აგრეთვე ხა მაღლა მივხედავ რაღაცებს. ამ ვიდეოში ხა მთლიანად ვერ მოვრჩები, იმდენი რაღაცაა დასაყენებელი კიდე. მაგრამ თუ აქტივი ექნება ამ ვიდეოს, შემდეგ ვიდეოებში გავაგრძელებ. ხო, თუ აქტივი ექნება ოღონდ. მოდი ახლა გადავაროთ ყველაფერს ჩვენებურად მივადგათ. ესენიც დავაყენეთ ყველაფერი. მეგობრებო, ახლა ეს ვიყიდოთ, მოდი. 100,000-იანი და დავასპავნოთ. ნახე ესე, ას შემიძლია ავიღო სტარტ რეის და ესე ვარო წრეები სანამ დააგროვეს ფულს ვიკატავ რა. დავაყენეთ 600-ად. ოპა, 1 მილიონი მაქვს უკვე. 1 მილიონი მაქვს უკვე აგროვებული ფული. აი ლამპ დავაყენოთ, აი ეს დავაყენოთ. აი ეს დავაყენოთ კიდე. ესა და ეს აღარ შემიძლია და კიდე ესა. ესე რაღაცები დავაყენე, დამავიწყე ვიდეოს ჩართვა და ნუ ორი რაღაცა დავაყენე მეტი არა. კაი მოკლედ მეგობრებო, დღესაც ეს იყო, გამოიწერეთ და ლაიქით რომ არ გამოტოვოთ შემდეგი ვიდეოები.